ელექტრონული პირადობის ახალ მოწმობა საქართველოს მოქალაქეები ერთი თვის განმავლობაში 34 ლარის ნაცვლად 15 ლარად მიიღებენ. აქციის პირობები სარგებლობის საშუალება ნებისმიერი კატეგორიის ასაკობრივი კატეგორიის მოქალაქეს ექნება. აქცია ხვალიდან დაიწყება და 20 სექტემბრამდე გაგრძელდება. აქციით სარგებლობის საშუალება ექნება ნებისმიერი ასაკობრივი კატეგორიის როგორც სრულწლოვან ასევე არასრულწლოვან მოქალაქეებს რომლებმაც ახალი დოკუმენტის მიღების სურვილის შემთხვევაში უნდა მიმართონ იუსტიციის სახლებს ანდა სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ფილიალებსა და საზოგადოებრივ ცენტრებს. მეათე სამუშაო დღეს მოქალაქეებს შეეძლებათ მიიღონ ახალი ელექტრონული პირადობის მოწმობა. პიროვნება, რომელიც იცვლის რეგისტრაციის მისამართს, ამ შემთხვევაში უნდა მიმართოს იმ იუსტიციის სახლს, სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურს, რომელ მისამართზეც რეგისტრირდება ამ ტერიტორიის მიხედვით. ფოტოს ღირებულება 3 ლარი, რომელიც ალკე აღებული ვირ სტანდარტულად 3 ლარი, შედის ამ 15 ლარში.